გამოიწეროთ არხი. ეს ამბავი დიდი ხნის წინ მოხდა. მეზობლად ცხოვრობდა ერთი პატარა ბიჭი. მას დემე ერქვა. დემეს ძალიან უყვარდა ფეხბურთის თამაში. გიგნების კითხვა, ქვიშაში თამაში, მაგრამ ყველაზე მეტად მაინც ხატვა უყვარდა. დემეტრე არგი ხატავრი გამოვაო. ამობდა ყველა. ითქვა მამამ, გასაოცარი ფანქარია თუქა. დემეტრემ ფანქარი გათავა და ხატვა დაიწყო. ორედ მაშინ აღმოჩნდა, რომ ფანქარი გადაშენური იყო. დღვის დახატვა რომ დაუკიდა, ფანქარი თვითონ გაუჩნდა. ავღებით თვითონ დახატა. თოვლიანი მთები დაღატვა რომ უნდა, ფანქარი გასერთდა. დემეტრე ჰალები დამხახამა, ხო ამეცვენებაო, მაგრამ არა, ფანქარი რატოსნური. ეს ამბავი ყველას გააგებინა. ჩავიდა ეზოში და მეგობარმა მთხოვა. მათნეობა ფანქარი მეც დახატ. არაფერსაც არ გათხოვებ, დამიხარჯება. სხვა ბავშვებმა თხოვდეს ფანქარი, მაგრამ სულ იგივეს იმეორებდა. დამეხარჯება. ამის შემდეგ ფანქარს აღარ იშორებდა. არც სხვებს ადევდა, არც თვითონ ხატავდა. დამეხარჯება. ეცხრა შეამჩნია, რომ ფანქარი გაიზარდა. ახლა მაინც გვათხოვე. არა, არავის არ გათხოვებ. ფანქარი ისე გაიზარდა, ოთახში ვეღარ ეტეოდა. დადგა ზამთარი. მამას რა ეგ მოიტანა ამჭე და გოლიათი ფანქარი ეზოში გადაიტანა. ერქავები დაიქირება და ფანქარი დახერხეს. დააპეს. იმ ზამთარ მამას ფსესე აღარ უყიდია. ისევ დადგა გაზაფხული. მოუნდა დემეს დახატო. აიღო ჩვეულებრივი ფანქარი. რაფერი ვერ დახატა. ატმა დავიტყებოდა. აი ამიტომ, როცა შენ ბედნიერი ხარ, უნდა ეცადო, რომ სიხარული სხვა ბავშვებშიც გაუზიარო. დასუდა ელღაპარი. მოვალ ზაბრანდე, კარგად ბავშვებო. გამოიწეროთ არხი.